Ахечиртвели актиул пазашия, дилден халхмралоба, кархнептан садац, адгилобривебек узнис чабаребас элодебиен. Цэлс 1 килограмм иркацителис паси сашуалот 80 тетрия, саперавеки сашуалот 1 лара дигидеба. Цинецлебисган гансхвабит цэлс ртвели учуэллот мшудия. Ერთ-ერთი მთავარი პრობლემა უხარის ხომ მცენარეთა მოვლის საშუალებები, რომელიც ყურძენს აზიანებს და მას ფასს უკარგავს. გლეხები ამბობენ, რომ ყურძენი უხარის ხო პესტიციდებთან ერთად არახელსაყრელმა ამიდებმაც დააზიანა. სამლებს ენდურება ხალხი, მათ შორის მეც. იმიტომ რომ ვეღარ გაგვიგია რა, სხვადასხვა ფირმებია შემოსული. Гляхи шешинебули гония ису апучებს მერე მიდიხარ ნახავ მოწამლის შემდე ნახავ რომ უკან მიდის ხო მერე მეორე სეტაკები ახლა უარეს უკიდურეს მასი ვარდები შაშანეთა შეგერით მის ნახევარი არ არის ფუჭებადია წამლები ეთობა არ შემოიტანეს ნორმალურ ფარგლებში ოფიციალური ინფორმაციით ამ დროისთვის ღვინის კომპანიებს მოსავალი 5000-ზე მეტმა მევენახემ ჩააბარა და გლეხებმა 49 მილიონზე მეტი შემოსავალი მიიღეს სანამ მევენახე მოსავალს ჩააბარებს მანამდე ქარხანაში წარსადგენად ვენახის გამადასტურებელი ცნობა უნდა აიღოს უბრალოდ დავამთავროთ მუშაობა საკმაოდ რაოდენობა 200 ტონამდე ყურძენი გადავამუშავეთ და დღეს სანამ მოტოციკლდება ძინგები ხაზები ამის ლოდინია თვითონაც ახლა ახლა მოვიდნენ ესენიც რა ახლა ტოტახანია ვენახებიდან მოსული გლეხები არიან და რა პრობლემა არ არის კახეთის მასშტაბით 62-მა ქარხანამ ბოლო მონაცემებით 57000 ტონამდე ყურძენი უკვე გადაამუშავა თვლის სტატისტიკური მონაცემების მიხედვით გადამუშავებული მოსავლის ყველაზე დიდი რაოდენობა რკაწითელია 28902 ტონა საფერავი 24317 კახური მწვანე 1960 ხოლო სხვა ჯიშის ყურძენი 1961 ტონა შეადგეს ღვინის ეროვნულ სააგენტოში აცხადებენ რომ ქარხნებში ჩაბარების პროცესი შეუფერხებლად მიმდინარეობს თვლი არის ფაქტობრივად აქტიურ ფაზაში ეს კვირა არის ყველაზე აქტიური კრეფა და უკვე დაკრეფილი და გადამუშავებულია თითქმის ნახევარი მთელი მოსავლის კახეთში რიგები გვხვდება ქარხნების წინ მაგრამ ეს ჩვეულებრივი მომენტია ყურძენი როცა ბარდება პატარა რიგი ყოველთვის გება ხოლმე თვლი 2016 ოქტომბრის პირველ ნახევარში დასრულდება.